რაც დავბიდით, იმაზე მეტს ვაკეთებთ და იმაზე მოკლე დროში. შეიძლება მართლაც ევროპაც გავაოცოთ. Поздравляю весь личный состав. კარგი მანევრი აქვს ძალიან. იაპონური მაშინ გადაცემა და გამარჯობა, ვაშე გადაცემა ისევ თქვენთან არის, ისევ თენგიზ გოგოტიშვილთან ერთად. ყველაზე მეტად მეშინია ქოც არ დავემსგავსო, მაგრამ ამ ერთხელ უნდა მაპატიოთ. საკუთარი ნათქვამის ციტირება მომიწევს ბორის ივანაშვილივით. საქმეს დასჭირდა რა ვქნა. ორი კვირის წინ პოდკასტში ვამბობდი, ვერ მოასწრებენ კასპელი პროჭორვილელები სოფელ ზემო ჩოჩეთში სასაფლაოზე ორი ტუალეტის აშენებას დათქმულ ვადაში მეთქი და ისე დაელიოს იმ კაცს მთელი თავისი მილიარდები, როგორც მართალი აღმოჩნდა. ვერ მოასწრეს. სოფელ ზემო ჩოჩეთის სასაფლაოზე ორი საპირფარეშოს აშენება გადაიდო. შესაბამისად გადაიდო საზეიმო გახსნაცა და ექსპლუატაციაში მიღებაც, ანუ მოთმენა მოგიწევთ სახლამდე ან ბუჩქებამდე. ერთის მხრივ ქოც სხვა რა უქნია დროულად ეს რომ ექნა. მეორის მხრივ კი თითქოს ტუალეტის მშენებლობას რაღა უნდა. ამ ოთხარე ორმო დაადგი ზედ ოთხი კედელი, იმ ოთხ კედელს დაადგი სახურავი და ეგაა. ხო და აი ეგ პირველი დაავიწყდათ. ორმო. როგორც ჭეშმარიტმა ქოცებმა უკუღმა დაიწყეს. ტუალეტები დადგეს, სატესტო დეფეკაციისთვის შევიდნენ და უი ბატონო ბიძინა, აქ სად უნდა ვქნათო? ორმო არ არისო. ორი კვირის წინ რომ გაჩვენეთ ფოტოები, იმ ფოტოებზე ეგ მოსალოდნელი კატასტროფა უკვე ჩანდა. იატაკი იყო დასხმული, კაი სქელი ბეტონი იყო, ბლოკებით ამოყვანილი იყო ოთხი კედელი, ედგა სახურავი, მაგრამ არ ქონდა ნახვრეტი. მერე ალბათ იცოცხლე მოუწიათ იმ ბეტონის იატაკის მტვრევა პნევმატური ჩაქუჩით, მილების ჩაყრა, იმ სიფონის ჩადგმა, ჩაცემენტება ახალ ფოტოებზე რო ჩანს. მერე სანამ ეს ყველაფერი გაშრა, დაჯდა, მოკლედ გაწამდა ხალხი და დაიკარგა ძვირფასი დრო. იქნებ არც დაიჯეროთ, მაგრამ კასპის მერმა, აი იმ ამაგდარმა კაცმა, კასპი რომ ერთ ნერსქესიანთა ქორწინებებს გადაარჩინა. უნდა აიკრძალოს ერთსქესიანთა ქორწინება ჩვენ რაიონში. უნდა აიკრძალოს ერთსქესიან ოჯახებში ბავშვის აყვანი. დარწმუნებული ვარ, კასპის მოსახლეობა დაუდგება ქართულ ოცნებას გვერდში. ხომ გახსოვთ ბატონი ვახტანგი? ხო და აი მაგან საგანგებო თათბირი მოიწვია. არ ვხუმრობ. თათბირს ესწრებოდნენ თავად ბატონი მერი ვახტანგ მაისურაძე, საამშენებლო კომპანია თეძამი 2016-ის წარმომადგენლები, საპირფარეშოების საკითხებში საერთაშორისო ექსპერტები და სხვა პასუხისმგებელი პირები. სამშენებლო კომპანიას მკაცრად მიეთითა, რომ პროექტის ღირებულება 11 937 ლარია. მათ კი სულ 5660 ლარის სამუშაო შეასრულეს, ანუ ნახევარზე ოდნავ მეტი. კომპანიას დაევალა საპირფარეშოს მშენებლობის დასრულება. მაგრამ 31 ივლისის შემდეგ მოუწევს ყოველ გადაცილებულ დღეზე პირგასამტეხლოს გადახდა დღეში 11 ლარისა და მთელი 9 თეთრის. ხომ მესმის დიდი იმედგაცრუება, როცა ელოდები დიდ ზეიმს და ვიღაც ჩაგიჯვამს. არა, ფაქტიურად ვეღარც კი ჩაგიჯვამს, ნუ როგორცაა. მოკლედ არ შედგა ეს ზეიმი. ამ საწყალმა მერმაც ისე რა ქნას, რამდენ საქმეს ეყოს ეს სწორსქესობრივ პოზიციებზე მდგომი ერთი კაცი. აქეთ კასპელ გეებს დასდევს, რომ ყველანი არ გააპარასტონ, იქეთ კონცერტებს აწყობს ჰეტეროსექსუალიზმის დღესასწაულებზე. გაიგებდით, კასპში საოცარი კონცერტი ჩატარდა, თვით მასტერმა იმღერა და კიდევ სხვებმა, ასეთივე საიმედო ხალხმა. ხო და ჩვენი ტუალეტების ამბავი როგორღა იქნება ახლა? აშენდება. არ ვიცით როდის, მაგრამ აშენდება. ეგ ხომ სახელმწიფო მნიშვნელობის საქმეა, თვით პრემიერ-მინისტრის ხელმოწერით გამოყოფილი ფულით. თანაც როგორი აქტუალურია, ერთის ნაცვლად რომ ორს დგამენ. სოფლის სასაფლაოზე, სადაც სულ 400 კაცი ცხოვრობს, ცალკე კაცი ჭირის უფლის ტუალეტი იქნება, ცალკე ქალი ჭირის უფლისა. ასეა საჭირო. ერთ ნახვრეტში ვერ იზამენ. მე გთხოვთ, რომ ამ პოდკასტის კომენტარებში ყველამ თითო გული დაუწეროთ და მადლობა უთხრათ ბატონ ვახტანგ მაისურაძეს, ქართული ჰეტეროსექსუალიზმის ამაგდარს. მადლობა, რომ ასეთ მაღალ პასუხისმგებლობას იჩენთ საქვეყნო საქმის კეთებისას და მოსახლეობას მუდმივად აბარებთ ანგარიშს ყოველი დახარჯული თეთრისთვის. იცოდეთ, რომ მთელი საქართველო გიჭერთ მხარს ამ საშვილიშვილო საქმეში, ტუალეტების მშენებლობაში. თვით რადიკალური ოპოზიციაც კი, მაგათაც ხო უნდა მოისაქმონ სადმე. იმათ კი, ვისაც გაუკვირდა, საიდან ვიცოდი წინასწარ საქმის ასეთი შემოbrunების შესახებ, როცა ჯერ კიდევ ორი კვირის წინ შემოვკარი განგაშის ზარები ვერ მოესწრება ზემო ჩოჩეთში სასაფლაოზე ტუალეტების მშენებლობა მეთქი. აი იმათ, ვინც ფიქრობს, რომ მესამე თვალი მაქვს ან მომავალში ვიყურები, ამათ ყველას ერთად ვპასუხობ. ტუალეტებს როცა აშენებ ბიძია, მომავალში კი არა, აჩკოში უნდა იყურო. ეგ მაინც არ გეშლებოდათ პროჭორვილელებს აქამდე და მაგაშიც დაგიკარგავთ კვალიფიკაცია. უყურა კარლო კახაკალაძემ როგორ წვალობს კასპის საწყალი მერი გენდერული ნიშნით ტუალეტების მშენებლობაზე, რამდენი სირთულე ხვდება. მერე იფიქრა და გენიალურ გადაწყვეტილებას მიაგნო. თბილისის საკრებულოში იგივე პრობლემა რომ არ დაუდგეს და გენდერული ნიშნით დაყოფილი ტუალეტები არ გაუხდეს მერე მოსავლელი, მაგ გენდერს სულ გააოქმებს. მთელს გენდერს გააოქმებს. უჭირს ეტყობა ქოთს ტუალეტების ნიშნების გარჩევა. არ იცის რომელ კარს ეცეს და განსაკუთრებით უჭირს, როცა უჭირს. ამიტომ ამ ნიშანს, ამ ნიშანს, ამ ნიშანს სულ გააოქმებს და დატოვებს მხოლოდ აი ამას. როგორ? უმარტივესად. საკრებულოს პროჭორიელთა კანდიდატებად კალაძემ 25 კაციდან 25 კაცი წარადგინა. 25 მამრი და არც ერთი ქალი, არც ერთი. წამლადაც კი, თვალს რომ წყალი დაალევინო, წაეკეკლოცო, ეფლირტაო, არა, მორჩა ეგ ამბავი. იქნებიან მხოლოდ მამრები და სხვა არავინ. ქალს რა უნდა საკრებულოში? ქალი ვიცი ჩვენ კუხნაში, ქმარსა და ბავშვებს აჭამოს, ასვას, დარეცხოს, დააუთოოს, დაალაგოს, დააკრიალოს, დააწიკწიკოს, კალოშები გააპრიალოს. ამეებს რომ მოითავებს კი საყვარელ მეუღლესა და მარჩენალს ნიჩ შეწაუკითხოს. მოკლე ამონარიდები, ძირითადი ნაწილები. ხმამაღლა და გარკვევით ოღონდ. ხოლო თუ მაინც და მაინც მუშაობის გარეშე ვერ ძლებს ახლა და ანაბუჯეთ ფსიხ, შეუძლია მოცალეობის ჟამს კუბოები თალოს, ვარდისფრად ღებოს და ჭერში აწყოს. რა იცი ამ ქმრის ხელში როდის დაგჭირდება. არა აკახი. ქვეყნის შემხედვარედ დარდი და ვარამი რომ მიპყრობს ხოლმე, ერთი გამოსავალი მაქვს ყოველთვის და ყოველთვის მშველის. ვკითხულობ საქართველოს სტატისტიკის სამსახურის ოფიციალურ ცნობებს. უებარი თერაპიაა, თქვენც გირჩევთ. აი, ეგრევე გამოყავხარ დეპრესიიდან. ისეთი კარგი ამბები ხდება ჩვენს თავს თურმე და კი არ ვიცით. ამიტომ ვერ ვტყვებით ცხოვრებით. ბოლო შემოტევისას ამ ინფორმაციამ მიშველა. საქართველოდან კარტოფილის ექსპორტი 30 ჯერ გაიზარდა. განა ხუმრობა საქმეა 30 ჯერ. 2025 წლის პირველ ნახევარში 80,000 ტონა კარტოფილის ექსპორტიდან ქვეყანაში 25 მილიონი შემოვიდა. დიდებულია. ყველაზე მეტად კი იმან გამახარა, რომ ამ 80,000-დან 50-ის მყიდველი რუსეთია. სულ იმას გაუზიდია. ალბათ შეასრულა იმ ბრძენმა კაცმა ჯერ კიდევ 2011 წელს მოცემული პირობა და როგორც იქნა გაახარა კარტოფილის ელიტური ჯიშის თესლი. მე ხომ მხოლოდ ამიტომ მივეცი მაშინ ხმა. მაგრამ ასეც არ იყოს და ეს საექსპორტო კარტოფილი ჩვეულებრივი არაელიტური ჯიშის თესლიდან იყოს გაზრდილი, მაინც მაგარია. დავჯექ იმედს და ერბოს ქილის მპოვნელი გლახასავით ოცნებას მივეცი თავი. რუსი თუ ჩვენგან კარტოფილს ყიდულობს, ესე იგი შედგა ჩვენი სახელმწიფოებრიობა. რუს კარტოშკა თუ მიყიდე ჩათვალე ხვალ იაპონელები იყიდიან ქუთაისის ავტოქარხნის მანქანებს. ტაივანელები მასიურად დაიწყებენ ლაგოდეხში აწყობილი კომპიუტერების იმპორტს. ფრანგები დახარბდებიან ხულოს ტყის ტრიუფელს. ირლანდიელები შეუკვეთენ სადმე ფოცხვეწერში დაყენებულ ვისკის. ფორმულა 1-ის ჩემპიონატს სამტრედია გრიგოლეთის დაუმთავრებელ გზაზე გადმოიტანენ. სომხები შალახოს აღიარებენ ქართულად, აზერბაიჯანელები ტოლმას. სტამბოლის აეროპორტი კი გაკოტრდება ლენტეხის საერთაშორისო ჰაბთან კონკურენციით და დაიხურება. მოკლედ, სუპერსახელმწიფო ხვდებით ხალხო. ეგ ყველაფერი რომ მართლა ეგრე იყოს და სტატისტიკა რომ მართლა ქართული მეკარტოფილეობის რენესანსს აღწერდეს. მაგრამ სინამდვილეში სულ სხვა რამის ნიშანია. რუსს რომ შენგან გაუხდება საყიდელი კარტოფილი, ნიშნავს რომ მართლა მოხნული აქვს პატრონი და სვებედი. მინდორველიც, მაგრამ მოსავალი არ არის. და რომ რუსეთში სერიოზული ეკონომიკური კრიზისია. რაც თავისთავად საქართველოს წარმატებაცაა. ავსტრალიისაც, ბრაზილიისაც, გვინეა-ბისაუსიც, ურუგვაისაც და პარაგვაისაც. და იმ უცნობი ცივილიზაციისაც ვოიაჯერი რომ დაიჭირა კოსმოსში ამას წინ და მას შემდეგ ჩაკრულოს რომ უსმენს, სულ მუდმივი გადახვევით, თან ემოციების მოძალებით, ღაპაღუფით მოსდის ცრემლი შვიდივე თვალიდან. მოკლედ, კაი ამბავია. რაც უარესი რუსეთისთვის, მით უკეთესი ყველასთვის. მით მალე დამთავრდება ომი უკრაინაში, მით მალე დაეხსნება ეს ჯოჯო კაცობრიობას და იქნებ ქოციც ოდესმე მიხვდეს, რომ სხვა გზა, სხვა კვალი და პატრონი უნდა ეძებოს. ალბათ თქვენც აკვირდებით, რომ ყველა სხვადასხვანაირად აღნიშნავს ომის დაწყებას. პროჭორვილელები მკაცრად 8 აგვისტოს აღნიშნავენ და ხაზს უსვამენ, რომ საწყალი რუსი იძულებული გახდა ეპასუხა ქართველების პროვოკაციას და დაეძრა თავისი არმია მძინარე ცხინვალისა და ჯავის დასაცავად რვაში. ერის უმრავლესობამ კი ახლა რომ რატომღაც რადიკალური ოპოზიცია ქვია, იცის რომ რუსს საზღვარი შვიდშიც გადმოკვეთილი ჰქონდა და წინააღმდეგობა რომ არ გაგვეწია, ტანკები თბილისში 3 საათში ჩამოვიდოდა. იგივე იცის მთელმა დანარჩენმა მსოფლიომ. ამიტომ ყველა ევროპული ქვეყანა, ევროკავშირი, ნატო, შეერთებული შტატები, კანადა, ავსტრალია და ნებისმიერი სხვა სინდისიერი და დალაგებული ჩვენს მხარდამჭერ განცხადებებს აუცილებლად 7 აგვისტოს აქვეყნებს. ეს ერთი მხარეა. მეორე ამბავი კი ისაა, რომ როგორც ყოველ წელს რუსეთის საპატრიარქო, ჩვენი ქრისტეს მიერი დები და ძმები, ჩვენი მიტროპოლიტები რომ ერთმანეთს ასწრებენ იქ ჩასვლას და ლოცვას და დისერტაციების დაცვას. აი იმ საპატრიარქომ თავის უმთავრეს ტაძარში, ხრამ ქრისტა სპასიწილე რომ ქვია მოსკოვის ცენტრში, 8 აგვისტოს ჩაატარა პარაკლისი. ციტატა: საქართველოს აგრესიის შედეგად სამხრეთ ოსეთის დაღუპული მშვიდობიანი მოქალაქეების, ცხინვალის მცველების, ოსი და რუსი სამხედროების სულებისთვის. ციტატის დასასრული. ღონისძიებას დაესწრნენ უღიარებელი სეპარატისტების წარმომადგენლები, ეგრეთ წოდებული საელჩოები მათი. რუსეთში ნიკარაგუას, ვენესუელას, სირიის ელჩები, მოსკოვის დუმის, სახელმწიფო დუმის, ფედერაციის საბჭოს, ანუ უმაღლესი პალატის წარმომადგენლები და სხვები. პუტინი არ იყო მოკლედ, თორე ყველა სხვა მიიყვანეს. კარგი, ეს გავიგეთ. მაგრამ მოსკოვში ქართველებიც ხომ არიან? ქოცები გვატყუებენ მილიონიო, მაგრამ 100,000 ხომ მაინცაა. სათვისტომო გვაქვს, ინტერესთა სექცია გვაქვს, რომლის საელჩოდ აღსადგენადაც პროჭორულელები ემზადებიან. აი იმათ რა ქნეს? აქ სრული დუმილია. არაფერი. მაგრამ აქტიურობს ხოლმე ოფიციალური კრემლის სანქცირებული სათვისტომო, რომელსაც გრძელი სახელი აქვს: ქართველთა ფედერალური ეროვნულ-კულტურული ავტონომია რუსეთში. მისი ხელმძღვანელი დავით ცეცხლაძე საკმაოდ აქტიური ფიგურაა, მიღებული სამთავრობო დონეზე და ვიფიქრე იქნებ ესარგებლა ამ თავის სტატუსი და სულ მთავარ ტაძარში თუ არა, სადმე სოფელში მაინც გადაეხადა პარაკლისი დაღუპული ქართველებისთვის მეთქი. ცეცხლაძემ 7 აგვისტოს გამოაქვეყნა ირაკლი თოიძის ძველი ცნობილი პლაკატი „დედასამშობლო გიხმობდო". რატომ და სად გვიხმობდა დედასამშობლო, ან რომელი დედასამშობლო, ან ვის გვიხმობდა, ქართველებს თუ რუსებს თუ ყველას ერთად? თან მაინც და მაინც 7 აგვისტოს ეგ გამოცადა მე ვერ ამოვხსენ. გათენდა დილა და 8 აგვისტოს მოსკოვში, რუსეთის ხალხთა სახლში, სამთავრობო შენობაში, სადაც ასეთ ოფიციალურ სათვისტომოებს აქვთ ჩამორიგებული ოფისები, პოეზიის საღამო მოეწყო, რუსულად ნათარგმნი ქართული პოეზიის, რომლის წამყვანიც პირადად ცეცხლაძე იყო და იქ გაახსენდა ომის წლისთავი, 8-ში. Почтит память всех грузин, русских и осетин, и всех, которые пострадали в этом конфликте, и встать минутой молчания. ეს იყო და ეს. ზუსტად 13 წამი იდგნენ ფეხზე და გააგრძელეს ლექსების კითხვა. აი 100-ია ვიზირებული ფსბ-სგან. 13 წამიანი დუმილი და სადღაც ერთ ოთახს შეკეტილი 20 კაცი. ქართველებთან ერთად აუცილებლად ჯერ დაზარალებული რუსების, შემდეგ ოსების ხსენება და ყველაფრის მონათვლა კონფლიქტად. არა ომად, კონფლიქტად. რაც ნიშნავს, რომ შარიანი მეზობელი მაგალითად მეზობელს მიუვარდა შენი რემონტის ხმაური მაწუხებსო, ან ჩემს ადგილას მანქანა რატო გააჩერე, ან ლიფტის ფულს რატომ არ იხდიო. კონფლიქტი ეგ არის. ის კი რაც 2008 წელს მოხდა, ომი იყო ბატონო დავით. რუსეთის სრულმასშტაბიანი შემოჭრა და 15 წლით ადრე ფაქტობრივად მომხდარი ოკუპაციის გაფორმება. პრობლემა ის არაა, რომ ამის თქმის უფლებას რუსულ სატელევიზიო ეთერში არ გაძლევენ, ან მიტინგს არ გატარებინებენ, ან ოფიციალურ პარაკლისს არ გახდევინებენ. რომ მოინდომო მოძებნი ფორმას კაცი, შეფარვით მაინც ამხილო რეალური დამნაშავე. პრობლემა ისაა, რომ თქვენც ბატონო ცეცხლაძე, თქვენი სათვისტომოც, თქვენი იქაური ხელისუფლებაცა და აქაურიც ზუსტად ასე ფიქრობთ. შარიანი ქართველები მიუვარდნენ, გააღვიძეს მძინარე ცხინვალი, დახოცეს 2000 მშვიდობიანი ოსი და ყველაფერ ამას დიდი სიამოვნებითა და ხელების ფშვნეტით უყურებდა დიპ სტეიტი, რომელმაც წააქეზა სააკაშვილი, მიდი ახლა შენ დაარტყი რუსულ არმიას და მე წყალს გამოგიგზავნიო. ხო, პრობლემა ისაა, რომ ასე გჯერათ, ამის გჯერათ და არა ომისა, რომელიც 1801 წლიდან არ დასრულებულა. და ამდენ ხანს არ დასრულებულა, რადგან თქვენ ორჯონიკიძეები, ორახელაშვილები, სტალინები, იგორ გიორგაძეები, ასლან აბაშიძეები, ფარცხალაძეები და ივანაშვილები მტრის მხარეს ხართ. ეს იყო ვაშა გადაცემა თენგიზ გოგოტიშვილთან ერთად. გვიყურეთ, მოგვიწონეთ და გამოგვიწერეთ ყველა პლატფორმაზე: Facebook-ზე, YouTube-ში, Instagram-სა და TikTok-ზე. რაც დავბიდით, იმაზე მეც ვაკეთებ და იმაზე მოკლედ დროში. შეიძლება მართლაც ევროპაც გავავოცოთ. Поздравляю весь личный состав. კარგი მანევრი აქვს ძალიან. წინაპოვნებაში გადაცემა.